მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ საბასთარ გეიმერი და ამ ვიდეოში ხილავთ მოკლედ მეგობრებო, ესე იგი PUBG-ს ჩემს არხზე მოდით დავალაიქოთ ეს ვიდეო, გამოვიწეროთ არხი რომ არ გამოგვრჩეთ ასეთი ტიპის ვიდეოები. მოკლედ ლევიქს ვითამაშებთ დღეს სოლოზე. ესეთი ჩელენჯი გვექნება, რომ პისტოლეტებით და შოტგანებით ვითამაშოთ, მეტი სხვა იარაღებით არ არა და იმედია რამეს გავაკეთებთ, იმიტომ რომ შოტგანით კარგად ვერ ვთამაშობ, ესე ვფიქრობ მე. და თუ მოგეწონებათ, შემდეგშიც გადავიღებთ ესე იგი ესეთი ტიპის ჩელენჯებს. მოდი დავიწყეთ უკვე, შევდივართ, შევდივართ, შევდივართ. ხო, მართლა ამის თქმა დამავიწყდა და 50 გამომწერზე უნდა ავიდეთ რამდენიმე თვეში, რადგან მერე ვაპირებ, რომ კამერა ვიყიდო და კამერით გადავიღოთ. ხო ხვდებით ეხა რას ვგულისხმობ, აი აქ გვერდზე სადმე მარცხნივ ან მარჯვნივ იქნება კამერა, სადაც ანუ ჩვენ სახეს ვნახავთ რა და ესე არ იქნება. აი აქ სენსიტივები გავასწორე, რადგან ცუდად მეყენა და დავიწყეთ თამაში. მოდი აქვე ახლოს ჩავიდეთ სადმე, იმიტომ რომ ანუ ემოთხები და რაღაცეებით არ ვთამაშობთ ეხა და ანუ არ გვიწევს რა დიდ ტერიტორიაზე ჩასვლა. თან რაღაც ეს აქ არასდროს არ ვყოფილვარ ამ მაპს კიდე უკვე მეორეჯერ ვთამაშობ, მაგრამ აქ არასდროს არ ჩავსულარ, რაღაც ჯარის იმისნაირია, ანუ ჯარის ბაზისნაირი რა და მგონი ეგრე არის, რადგან შესასვლელი ეგეთი აქვს. მოდი აი აქითა მხარეს ავიდეთ ეხა ზევით. ბოდიში ცოტა ყელი მტკივა რა, ზევით ავიდეთ. აქ ვნახოთ შოტგანი არის თუ არა, არა, გადავრჩით? არა. აკაემი მაინც ავიღეთ. არა უშავს, გადავაგდოთ ტყვიები, აუ, უზიც ავიღეთ, გადავაგდოთ. ეს გადამტენი და ისინიც გადავაგდოთ. და ახლა რომელიმე შენობაში შევიდეთ. აქ შევიდეთ, მოდით. აქ არაფერი არ დევს. ჩავიცვალეთ ბრონეჟილეტი, ჰელმეტი, ჰელმეტი ხო? არა. ხო, რაც ქვია, ბრონეჟილეტი რა. აქ კარი არ არის, არც აქ, არა. აი აქ შევიდეთ. უზი არა იყო, აუ ჩემი. მაინც აიღო, მაგრამ აქაც არ არის. აქ ემოთხი დევს, წარმოიდგინეთ ახლა იმისა შოტგანებით რო არ ვთამაშობდე, საერთოდ შემხვდებოდა თუ არა. ჩემი კაი, მოდი აქ შევიდეთ, აქ შეიძლება იყოს. რადგან მგონია რომ თვალი მოვკარი სადღაც, აი ეგერ. ავიღოთ ესეც. აქ სადღაც კაცის ხმა იყო, ეგერ ვხედავ კაცს, წინ არის. მოდი ავიმალები აქ, რომ არ დამინახოს ვიღაცას ლუთავს. ლუთავს ვიღაცას. მოდი მეორე მხრიდან გავიპაროთ ჩვენ, რომ არ შეგვამჩნიოს. ო, სად წავიდა? ისევ აქით გავიხედოთ. არ არის. მოდი ეს წავიდეთ. აქ შევძვრეთ? სად იქნება ეხა ეს? მოდი ისევ აქეთ სახლები. სახლში ეგერ სად ყოფილა ეს ჩაჩანი? ესეც მოვკალით, პირველი ქილი. პირველი ქილი შოტგანით. 36 კაცი, 34, იმიტომ რომ ერთი მე ვარ, 34 კაცი დარჩა და ერთი ქილი გვაქვს. რავი, ნორმალურია მაინც. შოტგანებით ვთამაშობთ. ამ მანქანაში ჩავჯდეთ ეხა და წავიდეთ. წავიდეთ სადმე სხვა იმაში, სხვა სახლებში, იმიტომ რომ მარტო ერთი შოტგანი გვაქვს და ერთი შოტგანით სანამდე უნდა გავქაშოთ. ამიტომ მეორეც გვჭირდება. აი აქ შეიძლება იყოს. აი ამ სახლში. სახლში რა ნანგრევში. აქ არ არის. აი ეგერ. არა იყო. კაია, კაია, აქ ტყვიები ავიღოთ, აქ ესეც ავიღოთ, არ ვიცი რა არის. ჩავჯდით მანქანაში და წავედით. აი აქ კიდევ ვნახოთ შოტგანი თუ დევს სადმე, კაცი ისვრის სადღაც, მაგრამ ჯერ ჩვენ არ გვაინტერესებს, ვა, რა ვქენი, ჯერ ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვესვის. აი აქაც შევიხედოთ, რამე ტყვიები ან უკეთესი შოტგანი თუ იდო. აქ არაფერი არ დევს. ხო, აქ არაფერი არ დევს, აქაც ქოინების მეტი არაფერი არ დევს. ქოინები მაინც ავიღოთ ჰილისთვის ან რამისთვის რო დაგვჭირდეს. აუ, ეხა რო ვთამაშობდე, აი აქ ესე ავიდოდი. აი იქ გადავხვდებოდი და აი აქ დავკემპერდებოდი, აი აქითა მხარეს. მაგრამ შოტგანით ვართ და შორს ვერ ვისვრით, ამიტომ ისევ ახლოდან. ჯობია საქმეს. აი ეს სახლებიც გავლუთოთ თუ ერთი გავლუთოთ. კაია, ესე. აქ რა დევს? აქაც არაფერი არ დევს. მაგრამ სმოუკი ავიღოთ მაინც რა იცი რაში დაგჭირდება. ჩავჯდეთ მანქანაში. ხმარი რაღაც ფეხისი? თუ მე მომესმა. ჩავჯდეთ. ვა, რაღაც მართლა ფეხის ხმა არის. ზევით ავიდეთ, ზევიდან გადავხედოთ რა ხდება. ვა, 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 ვა. ეგრე აბა რა ბიჭო. ავიღოთ ესენი აქ. ეს დანა გადავაქცეთ, რაში გვჭირდება მაინც დანით თამაში არ გვაქვს და ისე კაი აზრია. დანით რო გავქაჩოთ მარტო. რავი, ცუდი აზრი არ არის, არ იქნება. წავიდეთ ჩვენ აქით. აი აქ ეს სახლების ის დიდი სახლი გავლუთოთ, იქ წინ რო არის აი ეს. რა იცი, რა ლუთი იდება იქ. აქ ეს ქოინიც ავიღოთ, ქოინი. აქ რა დევს, აქაც არაფერი, ამიტომ წავედით ქვევით. ეხლა მანქანაში ჩავჯდეთ და წავიდეთ სადმე, საით მე, აუ, აქ არ გავიჭედო ეხლა. აქ არ გავიჭედო. აქ არ გავიჭედო. აი. ხო, აი გამოვიდეთ. კარგია, კარგია. აქ რა ხდება? წავიდეთ აქით. ხო, ესე. სად დავუცდით დაინახეთ? მოდი აი ეგ მივაყენოთ. არა. ზონას გავცდით, შემოვიდეთ ზონაში. ზევით ავიდეთ აქ. სადღაც ხმა გავიგე კაცის. აი ამ სახლში შევიპაროთ, აქ ხო არ არის? არა. იქით შევიდეთ მაშინ. არ არის უკან და აი სახლში. აი სად ყოფილა. ვა, რა შვება? ეს AI ბოტია? თუ რა ხდება? აი, მოდი იყო ვერც გამიძებ. რა იყო ეს ცირბილის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. ესეც ადვილად მოვკალით. რაც ჩვენთვის კარგია. ისინი გადავწევენ, რადგან მერე კაცი უკვე გვაჩინოს ზუსტად. ორი ტყვიით ხო ვერ მოვკლავთ მარტო, შეიძლება ორიდან ერთი ავაცილოთ, ერთი გავარტყათ და ამიტომ ჯობია რომ გადატანილი ვქონდეს. აი იმ სახლებში შევიდეთ, აი აქეთ მხარეს, რადგან ანუ ბევრი კაცები არიან აქ ზოგჯერ და იმედია კაი იქნება. აი დროპის ჩამოვარდნით და წავიდეთ დროპზე. ვა მანქანა. ეს დასპაუნებული არ არის. კაცი იყო სადღაც. ვა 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 რა ხდება ჩემი კაი? ეს რა იყო? მოკლედ, მეგობრებო, აქ ვასრულებთ ვიდეოს, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.